დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად, ცოტა უცნაური და მოულოდნელი სიურპრიზები ცავსა შეხვედრის შემდეგ. და ალბათ დამღლელიც ამავდროულად. თქვენ თუ ელოდით ასეთ რეაქციას ივანიშვილის ხელისუფლების მხრიდან, რომ ასეთი ისტერიკა ექნებოდათ მათ ამ შეხვედრის გამო, გამოაგზავნდნენ აქედან თავის დესპანებს და ასეთი არეულობის ეპიცენტრი გახდებოდა ლიეჟის ეს შეხვედრის ადგილი? ეკა საგამშვიდობისა ჩვენ მაყურებელს, ჩემი ჩამოსვლაც ასე ვთქვა, დაგეგმილი არისო უბრალოდ ისე გამოვიდა, რომ ევროპაში მქონდა საქმეები, ლიეჟში შეკრება იყო უზარმაზარი, ამას როგორ გამოვტოვებდი, ჩამოფრინდი და მეგონა რომ შევხვდებოდით ჩვენ ამ მოწვეველს, ვეთყოდით მადლობას, იმიტომ რომ არჩევნების ნამდვილი შედეგი დაფიქსირდა ზუსტად ემიგრაციაში. წყალშვიდად ვეთყოდით ჩვენ მოსაზრებებს, როგორ უნდა გავაგრძელოთ ცხოვრება. ისინი თავის შენიშვნებს გვეთყოდნენ რა არ გავაკეთეთ და ამის მაგირად შევრცხვით როგორც სახელმწიფო, როგორც ქვეყანა. იმიტომ რომ ამ ასე ვთქვათ, ბიძინა ივანიშვილის მოქმედებებისგან შეურყვნენ ლიეჟში პალე დე კონგრესის წინ დამხვდა ის მწვადით ხელში მთვრალი ისა ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ და რამდენიმე ოჯახი, მათ შორის ჭიდაობის ოჯახი, სუსის ოჯახი, ეს ოჯახები რო გაგვიჩნდა ახლა, ხო? პატარ-პატარა ოჯახები რო გამბრალდა. კიდე რა ოჯახები იყო? წმინდა ოჯახი, რომელიც ოჯახები იყო, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ალბათ ხო შემ ხო და ეხა ვინც მართლა ჟურნალისტი იყო და განსხვავებული მოსაზრების იყო და ადეკვატურ მდგომარეობაში იყო, როგორც ბატონი თემურ შაშიაშვილი, რომელიც მითხრეს მერე თურმე იქ დარბაში იმყოფებოდა, ეტყობა იმას, რა ქვია, რაღაცის თქმა უნდა და ვერ გამოხატა ისე, როგორც საპარლამენტო რესპუბლიკებში არის მიღებული. მოკლედ ამისთანა წარმოდგენა ჩვენ რომ შეგვეკვეთა ბიძინა ივანიშვილისთვის, უკეთესად ვერ მოახერხებდით. აი წყნარი აბსოლუტურად ცივილიზებული შეხვედრის მაგივრად ადამიანმა მოახერხა ის, რომ საქართველო და მისი სპეცსამსახურები გახვია შარში, ჩვენ გაგვიკეთა არანორმალური რეკლამა, რისთვისაც უღრმესი მადლობა ქართულ ოცნებას და მის მამამთავარს. და საერთოდ ემიგრაციამ კიდევ ერთხელ დაინახა, რომ ოპოზიცია თავისთვის კი არ იბრძვის, იბრძვის იმ შავი ჭირის წინააღმდეგ, რომელიც ქვეყანას შეეყარა. ბატონ გრიგოლ, ხუთ პუნქტიან გეგმაზე იყო დღეს საუბარი, ამით დასრულდა დღევანდელი შეხვედრა. რა ხუთი პუნქტია, თუ შეგიძლიათ გითხრათ და როგორ უნდა გაგრძელდეს ლიეჟის შეხვედრა, ანუ ზოგადად თქვენი პარტიის ლიდერის და სხვადასხვა წევრების შეხვედრები ემიგრაციაში მყოფ ქართველებთან? ბატონიკა, ესე იგი, ორ თემაზე გელაპარაკებით, იმიტომ რომ დეტალურად ვიცი რაზე არის საუბარი. ეს არის ყველა ქართველ საქართველოდან წასულ ემიგრანტს ქართული დოკუმენტები იმისათვის, რომ ჩვენ ეს ხალხი არ დავკარგო ჩვენი სამშობლოსთვის, პირველი. მეორე, ელექტრონულად ხმის მიცემა, რაც თქვენ ეთერშიც არაერთხელ გამიჟღერებია საარჩევნო კამპანიის დროს, იმიტომ რომ ამოიწურა უკვე მოთმინება. კი, მოთმინებაზე ყველაფერი, იმიტომ რომ ადამიანები მიდიან ჩვენ წარმომადგენლობაში, მათი ხვდებიან უხეშად, არარეგისტრირებენ, არჩევენ, ასე ვთქვათ, მათი პოლიტიკური სამსის და იდეოლოგიის მიხედვით და ამას ყველაფერს მოხსნის ელექტრონული ხმის მიცემა და ესეც ნათქვამი მაქვს თქვენთვის, რომ ჩვენ მეგობარ ესტონეთთან ჯერ კიდევ საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტზე ყოფნისას მე ამაზე მოლაპარაკებები მქონდა, რა სამწუხაროდ წავაგეთ არჩევნები და ამით ეს ისტორია დამთავრდა. და მესამე შემიძლია გითხრათ, ეს არის ბანკის გახსნა, რომელშიც ემიგრაცია შეინახავს თავის მოს, მაგრამ აი ორი სიგით ნუ გაწამიყვანთ. ხო, იმიტომ რომ მესამე ცოტა ბუნდოვანია. იმიტომ რომ დღეს დილას ჩამოფრინდი, დეტალები არ ვიცი და ამიტომ არც ჩემი კოლეგები, ვისაც ამაზე ეტყობა, ნაფიქრი აქვს და არც ჩემი თავი არ მინდა ჩავიყენო უხერხულ მდგომარეობაში.
ბატონ გრიგოლ, გასაგებია და შეხვედრების გაგრძელებას გეგმავთ ბიძინა ივანიშვილის პანიკური ატაკების მოწყობას პერმანენტულად მისთვის თუ როგორ აპირებთ ამის? რამდენი ქალაქი უნდა გავაოცოთ კიდე ევროპაში? აუცილებლად. Ну, არ ვიცი ხა ჩვენ გაერთიანებული ოპოზიციის შეხვედრას ემიგრაციასთან გეგმავდით იტალიაში. მაგრამ ეხა დავფიქრდით, იმიტომ რომ იტალიელებს ისედაც არა აქვთ ეხა დაწყნარებული პერიოდი და იმას სუსის ოჯახს რო დაინახავენ და ჭიდაობის ოჯახს რო დაინახავენ თავის ქალაქში, საერთოდ იმისთან შოკიან ტრავმა შეიძლება მიიღონ, რომ მართლა ვიზა ლიბერალიზაცია წაგვართვეს. თქვენ ვერ წარმოიდგენთ რა ხდებოდა დღეს ამ პალე კონგრესის წინ. აი მართლა გეუბნებით. რა ხდებოდა გვითხარით? მიყვარს წარმოადგენა რომ არ დაგჭირდეს. არ ვიცი უამრავი გადამღები ჯგუფი იყო ეხლა ბიზნე ივანიშვილის კონტროლებადი პრესამსახურები რას გააკეთებდნენ არ ვიცი მაგრამ რუსთავის ჯგუფი იყო აქა და ყველაფერი რამდენადაც ვიცი გადაღებული არის ეს თქვენ უნდა გაუშვათ კომენტარების გარეშე აი აბსოლუტურად კომენტარების გარეშე უნდა გაუშვათ იმიტომ რომ ეს სახელმწიფო ცირკს რომ საუკეთესო პროგრამის დადგმა მოინდომებინა ისიც კი ვერ მოახერხებდა ამას და აი ხო იცით განცხადებები რო არის განცხადებები რო არის ჩვენ ქალაქს დღეს შემოესიენ აი ეს იყო ბატონ გია საუბარი სააკაშვილს დღეს ქონდა გაცილებთ უფრო დაბალ ტონალობებში ამ დაბრუნების ეგრეთ წოდებული დაბრუნების საკითხთან დაკავშირებით მე უფრო შთავაჭლევა დამრჩა რომ მან თქვა რომ საზოგადოება უნდა მოამზადოთ იმისთვის რომ ჩვენ დავბრუნდეთ რაც გულისხმობს ხელისუფლების შეცვლას ანუ მე ჩამოვალ პერსონალურად ხვალვე დაახლოებით ესეთი ტექსტებიც რო არსებობდა ეხა უკვე ამას სხვა ტიპის ხასიათი მიიღო უფრო ხელისუფლების შეცვლისკენ მოწოდება და ამაში თანამონაწილეობა ემიგრაციის დღეს მე ესე მომეჩვენა შეიძლება მომეჩვენა თქვენ როგორ ფიქრობთ და რამესი როგორი არის ეს მესიჯი დღეისთვის ეგრეთ წოდებული დაბრუნების მესიჯი ნიკა აი აქედან შეგვიძლია გადავიდეთ კიდე ერთ ის გეგმის ნაწილი მთლიანად ფლატ ასე ვთქვათ არ არის მაგრამ ძალიან საინტერესო რამ არის გაერთიანებულმა ოპოზიციამ რომლის შემადგენელი ნაწილიც არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ეს პატივი არის ჩვენთვის და ჩვენი მიღწევაც არის მათ შორის. დაიწყო სტრუქტურირება. ანუ ჩვენ არც დავიშალეთ, არც ვიჩხუბეთ, დაიწყეს სტრუქტურირება. ეხა მოდის დრო, რომ თუ დემოკრატიული სახელმწიფო ვართ, კიდევ ეს იდეა განვიხილოთ, რომელიც ხას უსვავ. ჯერ არავის ამაზე არ ულაპარაკე, არავის არ განუხილია, მაგრამ თვითონ იდეა არის პრინციპში ჯანსაღი და აქვს ასე ვთქვათ არსებობის უფლება. გამოვაცხადოთ, ან შევთავაზოთ ჩვენ თანამოქალაქეებს განხილვისთვის, როგორი იქნება კაბინეტი ოპოზიციის, როდესაც ჩვენ არჩევნებს მოვიგებთ. ნუ ეს რომელი კრეალება პირდაპირ ამბობს, მეორე კომპანია იმედი და ქართული ოცნება. ხო და ტელეკომპანია იმედმა რაგვარია, რა ქვია იმას? არ გვინდა სახელები დაგვარები. არ გვინდა ხო სახელები და გვარები არ გვინდა ვისი ტელევიზიაც დღეს არის და რო ცხოვრობს უძველესი ევროპული დემოკრატიის კუნძულზე ეს თავისი გადამღები ჯგუფი აკია ჩამოიყვანოს მწვათთან და ჭიდაობის ოჯახთან ერთად ბრიტანეთის პარლამენტში მიიყვანოს და ნახოს რომ ყველა ოპოზიციური პარტია ყველა ოპოზიციური ძალა უკვე ხო აქვს ჩილოვანი კაბინეტი და რატომღაც არ ვიცი რომელმა პროპაგანდისტმა მოიგონა ბიზნესი ეს ალტერნატიული მთავრობა და ისა რომელიც ფართ რამდენიმე ბავშვმა თქვა აჭარაშიო და აქედან აიტაცეს ის ეყოფათ ეს ვაივიში კაცო ოპოზიცია 2000 ხელმოწერას შეაგროვებს რომ გადავიდეთ პროპორციულ სისტემაზე დავამატეთ 2000 ხელმოწერას კონსტიტუციური გზით 2000 ხელმოწერას 200000 ხელმოწერას ბატონგია მე მაინც 200000 მინდა დაუბრუნდე თემას, რომელსაც დავიწყეთ და ჩვენ და ნიკაც ვჯელობდით, რომ რატო შეიძლებოდა ასეთი პანიკური შიში დამართონ და ივანიშვილს ამ ერთ ჩვეულებრივ რიგით შეხვედრაზე, სადაც სააკაშვილი ხვდებოდა ემიგრანტებს და ესაუბრებოდა თავის გეგმებზე. აი, რამ გამოიწვია ესეთი პანიკური შიში, შეტევა უფრო სწორად, რასთან არის ეს დაკავშირებული? ანუ რაღაცა ეს სიმპტომები რაზე მიუთითებს?
ეგა აი არ ვიცი ჯერ ერთი რაც შეიძლება აღარ დავამთავრეთ ერთიანადებით უთქვი ამას ბატონ ნიკა და ეს აბსოლუტურად სწორს ამბობს რომ ეხა პოლემიკურ აღტკინებაში ხანდახან ადამიანს ისე გამოსდის რომ ხვალ აპირებს ჩაჯდეს თვითფინანსში და საქართველოში დაბრუნდეს კაცო ასჯერ აგვაქვს უყელას ნათქვამი ქართველი ერის გადასაწყვეტი არის დაბრუნებაც პოლიტიკაში დაბრუნებაც ქვეყანაში დაბრუნებაც მაგრამ როგორც ყველა საქართველოს მოქალაქეს მითუმეტეს ქვეყნის მესამე პრეზიდენტს აქვს უფლება ჩამოვიდეს და სამშობლოში იცხოვროს და არავით არის პანიკური შიში ამას არ უნდა მოსდევდეს რაც შეიძლება ხა თქვენ შეკითხვას სრულად პატიოსნად ყოველგვარი ხუმრობის და იმის გარეშე გეუბნებით იმისათვის რომ თქვენ აი ესეთი არაადეკვატური მოქმედებები ახსნათ ამისათვის ღმერთმა დაგვიფაროს მაგრამ ან ქართული ოცნების წევრი უნდა ვიყოთ ან ბიძინა ივანიშვილის უახლოესი გარემოცვის წევრი სხვანაირად აი არაფერში არ ეწერება და არ ჯდება ეს ავადმყოფობა ხო, მაგრამ თუმცა ეს რაღაც ახალი ტიპის ახალი სიმპტომია. პოლიტიკურ ანალიზს ექვემდებარება, ხო, სიმპტომი არის, პირველი არ არის თან უკვე ბოლო პერიოდში. აი, ისე, ხო და ჩვენ რომ ჩვენ აი მართ აი ნიკა მაგის ზუსტად მაგის ხმას ვაპირებდი ახლა ჩვენ თუ ასე ვთქვა ჯანსაღონებაზე ყოფი ადამიანის პოზიციიდან ვილაპარაკებთ მაშინ ერთმანეთს უნდა ვუთხრათ შემდეგი რამ რომ ამ ადამიანმა გაცილებით უკეთესად ან ჩვენაირად იცის რა დღეში იმყოფება სახელმწიფო და საზოგადოება რაც მხოლოდ და მხოლოდ აძლიერებს პანიკურ შიშს და მითუმეტეს იმ შიშს რომელიც მათ განიცადეს საპრეზიდენტო არჩევნებზე როდესაც თუ რაიმე რესურსი ქონდა კრიმინალები და დაწყებული მაგრამ მე და თქვენ რო შეხვედრა ჩაგვეტარებია ლიეში ეგ არ მოხდებოდა ეხა ფაქტია ხო მოხდა იმიტომ სავარაუდოდ რომ სააკაშვილის შეხვედრა იყო ეს აი ამ მიმართულებით ნაციონალური მოძრაობა რადასკონა გამოიტანა ნაციონალური მოძრაობა ამ ყველაფრისგან და სააკაშვილის ინკორპორირება შიგნით მიმდინარე პროცესებში უფრო მეტად როგორ წარმოგიდგენიათ ну упрометат ყველას ინკორპორირება შეიძლება ადამიანმა წარმოიდგინოს მაგრამ ეხა პოლიტიკურ პროცესს თავისი კანონები კანონზომიერებები და მიმდინარეობა აქვს და ასე ვთქვათ როგორც გამოგდის ისე გამოგდის დასკვნა რომელიც პირადად ჩემთვის გამოვიტანე და რაზეც მეჯერ კოლეგებთან არ მილაპარაკია არის ის რომ აბსოლუტურად სწორი გზით მივდივართ რასაც ვაკეთებთ საქართველოში, რომელსაც უკვე დაემატა ემიგრაციის კომპონენტი, აბსოლუტურად სწორი მიმართულება არის. ან პრინციპით ესეთი რეაქცია, ესე იგი მუდია, ამ პრინციპით ამბობთ, რომ ესეც სწორად აკეთებთ ყველაფერს, რა კი არა ესეთი რეაქცია, ხო? აბსოლუტურად სწორად ვაკეთებთ ყველაფერს, იმიტომ რომ ეს, არ ვიცი, ანუ სხვანაირად სამედიცინო დიაგნოზი უნდა დავუსვათ, ეხა ჩვენ არც ერთი, ასე ვთქვათ, სერტიფიცირებული და არასერტიფიცირებული ექიმები არა ვართ ამისათვის. ბატონო გრიგოლ, სააკაშვილის ჩვენ გზას აბსოლუტურად სწორია. ესა უბრალოდ სააკაშვილის თქვენ გზაზე, რომელიც კოალიციურ მთავრობას გულისხმობს, რამდენადაც ჩვენ ბოლო პერიოდში ვისმენთ. აუცილებლად, არაერთხელ რა რეაქცია ქონდა ამ თემაზე? რა რეაქცია ქონდა მას? რეაქცია სრულიად ჯანსაღი რეაქცია ქონდა მას ამაზე, იმიტომ რომ ყველაფერს თავი დავანებოთ, ასე ვთქვათ, ერთმანეთის აზრის პატივისცემა გვაქვს და იცის რომ მე არასოდეს არაფერს ყველა უბრალოდ არ არის. აზრის პატივისცემა გასაგებია ჩვენ სამშობლოში. ანუ მინისტრებას აკეთებ რომ მას სხვა აზრი აქვს და თქვენ აზრის პატივისცემა. თქვენ მის აზრი როგორია? ანუ მისაღებია მასთვის ეს კომუნისტური ფორმატი თუ არა? მისაღები არის და თომას თავის გამოსვლებში ეს ცალსახად და ჩამოყალიბებულად კაფიოთ არ აქვს ნათქვამი, აუცილებლად ვიზრუნებ იმისთვის რომ ანის თქვას, იმიტომ რომ ეს არის სა საზოგადოების და პოლიტიკური სპექტრის შეკვეთა. 25 პარტია სააკაშვილი მიდრეკილია ერთპიროვნულობისკენ გამომდინარე ისი მასშტაბურობიდან, ალბათ ეს საკმაოდ ბუნებრივი მოვლენაა ჩემი აზრით. თუმცა ის პარტიები, რომლებიც განსაკუთრებით ახლად შემოერთებული, ეგრეთ წოდებული, კი არა, ვინც ახლა შემოიკრიბა, ასე ვთქვათ, არა მარტო გაერთიანებული ოპოზიციის ზოგადად ხელმოწერების გარშემო, მათ თანაბრად შეიძლება არა, არ ვიცი ყოველ შემთხვევაში მე არ გამომიკვლევია და არ გამიზომია, მაგრამ ივანიშვილის ერთპიროვნულობის პარალელურად აწუხებთ პოტენციაში სააკაშვილის ერთპიროვნულობას და ისინი ამას არ მალავენ, ხო? ამაზე ისინი ღიად საუბრობენ, ხო? აი ამ პარტიების დამოკიდებულება როგორია? სააკაშვილის დამოკიდებულება ამ პარტიების მიმართ და ამ პარტიების სააკაშვილის მიმართ. შესაძლოა თუ არა არსებობდეს ურთიერთობა მათ შორის? ამაზე თუ გისაუბრიათ, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძირითადად გამტარ
არის ახლა სააკაშვილსა და ამ დანარჩენ პარტიებს შორის, ხო? თქვენთან დამოკიდებულება ამ პარტიების ძალიან ზომიერი და პოზიტიურია. მე შევამჩნიე ეს მათ შორის ჩვენს მოგახსენებთ. ჩვენ ჩემას მოგახსენებთ, ბატონო ნიკა. ჯერ ერთი იციან მოდი ჯერ დავილაპარაკოთ ჩვენ პარტნიორ პარტიებზე. არ აქვს მნიშვნელობა ისინი სტრუქტურულად გაერთიანებულ ოპოზიციაში იმყოფებიან თუ ასე ვთქვათ სიტუატიური მოკავშირეები არიან ჩვენი ახლა ხელმოწერების შეგროვების პირობებში. მათ მშვენივრად იციან რომ მე არც არჩევნებისთვის ვიძახი ამას, არც რუსთავი ორის ეთერისთვის და არც იმისათვის რომ ვინმეს ვასიაბონო. ეს არის რისთვისაც მე ვიმყოფები პოლიტიკაში. საქართველოში ერთპიროვნული და ერთპარტიული მართლობა დასრულდება ჩვენ გამარჯვებასთან ერთად. ვინც არ უნდა იყოს და რასახელსაც არ უნდა ატარებდეს, ყველამ უნდა ისწავლოს დემოკრატიული პოლიტიკური ინსტრუმენტებით მუშაობა, რომელიც უპირველეს ყოვლისა ითვალისწინებს კომპრომისს და ძალიან ხშირად კონსენსუსს. ეს ერთი. მეორე, მიხეილ სააკაშვილს ჩემთან პირადად საუბარში არაერთხელ უთქვია, რომ აი ეს არის ციტატა, რასაც გეუბნებით. საქართველოში არ არსებობს პოლიტიკური პარტია, რომელიც ოდესღაც კიდევ შეძლებს ერთპიროვნულ ან ერთპარტიულ მართლობას, იმიტომ რომ ამაზე საზოგადოების ერის და სახელმწიფოს მოთხოვნილება მთლიანად მოხსნილი არის. არის ციტატა. ამიტომ მე არ მაქვს არავითარი საფუძველი, არ ვენდო ჩემ ძალიან დიდი ხრის მეგობარს, რაც შეეხება პარტნიორ პარტიებს, ვიტოვებ იმეც, რომ მათ არავითარი საფუძველი არ აქვთ, არ მენდონ მე, იმიტომ რომ ეს ბოლო ჯოჯოხეთური 6 თვე თუ რამდენიც არის, ერთად გავატარეთ და იციან. მე ან ვამბობ და ამას გავაკეთებ, ან თუ ვერ ვაკეთებ, მაშინ ვამბობ, რომ ჩემი ადგილი აქ არ არის და მე ამ ადგილის ღირსი არ ვარ. ძალიან საინტერესო განცხადება. ანუ ეს არის თქვენ რაღაც თვალსაზრისით ულტიმატუმი, ხო თქვენი? Ну არა, ულტიმატუმია. ანუ გასაგებია, მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ ხოლმე ულტიმატუმი ის არის, რომ წარმოგიდგენიათ თქვენი ლიდერობა ოპოზიციაში, თუ ის იქნება კოალიციური და ისეთი ფორმატით, სადაც იქნება გამორიცხული ერთპიროვნული მართლობა. ხოლოდ ამ ფორმატში ხედავ თქვენ ხო, ქალბატონ, ხო, ქალბატონეკა, აი ამ ოჯახთან ერთად ისევე შემზიზღდა სიტყვა ლიდერობა, იმიტომ რომ არ ვიცი რა, ეს ლიდერები ყავს იმდენი, რომ ინდიელები არ ყოფნის ამ ლიდერებს. ხო და მე არ ვიქნები არც ერთ ოპოზიციაში, არ ვიქნები თუ ჩვენ არ დავისახავთ იმას, რასაც მე ვთვლი ეროვნულ ამოცანად. მე მინდა როგორც ნიდერლანდებში, მინდა როგორც ფინეთში ქართველებმა ისწავლონ თანაცხოვრება და ეს უნდა დაიწყოს პოლიტიკური სპექტრი. ნუ ლიეში ეს არ გამოგვივიდა. ბატონ, ეხლა დღეს ეს ლიეში არ იცით რა არის, მე არ ვიცი. ну ეგ არ ვიცი ეს ბანდერლოგები საიდან მოიყვანეს, მაგრამ ეხლა ყველა ერში და ყველა სახელმწიფოში არის ისინი, რომლებიც არაადეკვატური არიან, მაგრამ ესენი ჩვენი თანამემამულეები არიან და იქნება ამათაც მოეწონოთ ბოლოს და ბოლოს, რასაც ჩვენ ვთავაზობთ და რასაც აუცილებლად დავაკეთებთ. ნუ ბანდერლოგებს ხშირად თუ დაუძახიან, პატონია არ მოეწონებათ, პირობას გაძლევთ. ბატონგია, ბოლო უნდა კი. არა, დღეს როგორც იქცეოდნენ ბანდერლოგები იყვნენ ცივილიზებულობის ეტალონი ამათთან შედარებით. იმიტომ რომ მე არ ვიცი ეს რა кошმარი მოაწყვეს. მაინც უნდა კითხოთ, როგორ მიდის ხელმოწერების შეგროვების პროცესი გადასვლასთან დაკავშირებით, პროპორციულ შეგროვებასთან დაკავშირებით. ხო. ну, ახლა ნიკა ცოტა თვალთმაქცობაც არის, იმიტომ რომ უმაღლესი კლასის იურისტია და იცი როგორ მიდის. შევიტანეთ ჩვენ ეს პარლამენტში ბიუროს უახლოეს ხტომაზე, ჩვენ უნდა მივიღოთ დამტკიცებული ფორმა იმისათვის, რომ ამ ფორმაზე დაიდოს მოხალხე. ანუ არ მიგიღიათ ხელმოწერა, როგორც კი ჩვენ ამას არა, ჯერ არ მეგვიღია. რას აპირებთ? ხელმოწერების შეგროვება არის აქტივობის პლატფორმა, მაგრამ შინ რა შინაარსით შეიძლება ეს აქტივობები? მარტო ხელმოწერის შესაგროვებლად თუ იარეთ, ეს პოლიტიკურ პროცესს ვერ გამოიწვევს. რას აპირებთ? იმიტომ რომ ბევრმა პოლიტიკურმა პარტიამ თქვა, რომ ჩვენ ვაპირებთ სხვა აქტივობების განხორციელებას, რაც მიგვაჩნია რელევანტურად, რომ ამას თან უნდა ზდევდეს. თქვენ რას ფიქრობთ ნაციონალური მოძრაობა? როგორც ნაციონალური მოძრაობა ამ შემთხვევაში?
როგორც ნაციონალური მოძრაობა და ერთიანი ოპოზიცია, ისევ ერთიანი გაერთიანებული ოპოზიცია, ჩვენ ვაპირებთ პირველი ხელმოწერების შეგროვებას. მეორე, არჩევნების შემდეგ საჭიროა ინტერაქციის გაგრძელება ჩვენ ამორჩეველთან და განსაკუთრებით ამორჩეველთან, რომელიც შემოგვემატა. ამაზე ხო არავინ არ ეკამათებს, რომ გიგანტური რაოდენობის ადამიანები შემოგვემატა. მათთან ინტერაქცია, რომ გავიგოთ. გავიგოთ ეს ამ ხალხს როგორ წარმოუდგენია პროცესის გაგრძელება და კრიტიკული შენიშვნები რა არ მოსწონ ჩვენ იმაში. და მესამე, აუცილებლად ახლებურად დარაზმვა, სტრუქტურულად ახლებურად გაფორმება, იმიტომ რომ ეხა პატიოსნად თქვათ, ჩვენ ჯერ კიდევ გვამჩნევია ხელისუფლების შიმყოფი პოლიტიკური პარტიის, ასე ვთქვათ, დაღი, ხო? და უნდა ბოლომდე გავხდეთ ოპოზიციური პარტია, სადაც ყველაზე მთავარი არის მობილიზაციური მზადყოფნა, იდეალები, ღირებულებები და ასე ვთქვა და ნაკლები ბიუროკრატია და ეს კამპანია ამასაც წაადგება სერიოზულად. ეს არის ასე ვთქვათ სამოქმედო გეგმა და იქნება სხვა მესიჯები გარდა პროპორციულ არჩევნებზე გადასვლის. ანუ ქვეყანაში არის შიმშილი, სოციალური გაჭირვება, განათლების რეფორმაში არის სერიოზული ეროზია, კრიმინალის მიმართულებით. რა მესიჯებზე აპირებთ აპელირებას, როცა იმ რეგიონებში? აი ვაპირებთ იმას, რომ რაც მოვისმინეთ საპრეზიდენტო არჩევნებში, ჩვენ ეს გავაფორმოთ როგორც ჩვენი მესეჯები, რომ მოქალაქემ იცოდეს არა მარტო ის, რომ არ ვიცი რაღაც X-იან Y-ი მოვა და ministris kabinets დაიკავებს ახალგაზრდა პროფესიონალი პროდასავლური პატრიოტი განათლებული ადამიანი, არამედ აუცილებლად ისიც ეცოდინება რა გაკეთება პირველ 30 დღეში, პირველ 100 დღეში, პირველ წელიწადის განმავლობაში. ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ პლატფორმაზე თქვენ აპირებთ საარჩევნო კამპანიის დაწყებას რეალურად, ხო? დაწყებას აბსოლუტურად. თან ისიც გვახსოვდეს, რომ რეალურად 10 შუალედური არჩევნები გვაქვს ჩვენ წელს. შუალედურ არჩევნებზე, მათ შორის თაცმინდის შუალედურ არჩევნებზე უნდა კითხოთ აუცილებლად, გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნიკა მელია იქნება მერობის კანდიდატი ზუგდიდში. რამდენად მნიშვნელოვანი ბრძოლა ერის ოპოზიციას? რამდენად შეესაბამება სინამდვილეს და მერე თუ ესეა, ხო, რა განაცხადია ეს? საქართველო არის, ხო, ვერ დაგპირდებით, რომ ეს ესე არ იქნება, მაგრამ ეხა რო გითხრათ, რომ გადაწყვეტილია ამას, ასე ვთქვათ, ბეჭედი აქვს დასმული და ეხა გავარდებით და გადავსახლდებით ყველა ქუთაისში, ჩემს საყვარელი ქუთაისში მაქსიმ. ზუგდიდში ეს სიმართლე არ იქნება, გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. თუმცა ეხლება მელია როგორც კანდიდატი? ძალიან ბევრი კანდიდატი ეხილება, ზუსტად ისევე მაგალითად როგორც კანდიდატები მთაწმინდაზე ოპოზიციიდან იმ საპარლამენტო მანდატზე, რომელიც სიტუაიენ ზურაბიშვილმა დაგვიტოვა მემკვიდრეობად. კარგით, გასაგებია და ბოლო შეკითხვა მექნება. დღევანდელი დღის მერე გრძნობს თუ არა თქვენი ოპოზიციური ძალა თავს უფრო ძლიერად, ვიდრე ამ შეკრებამდე გრძნობდით? სრულიად პატიოსნად ვიძახი ამას და ვთქვი კიდევაც ჩემი თანამემამულეების წინაშე გამოსვლისას. ეჭვი რომ მეპარებოდეს, შემპარებოდა ამ შეხვედრამდე იმაში, რომ ჩვენ შემდეგ არჩევნებს ვიგებთ, მას შემდეგ რა ჯოჯოხეთური ცირკი მოაწყო ამ ვითომ ხელისუფლებამ მოკავშირე დამოუკიდებელ სუვერენულ ქვეყანაში, 100%-იანი დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ მან არჩევნებს მოვიგებთ. მთავარია, რომ ამ მოგებულ არჩევნების შემდეგ ჩვენ კაბინეტებში შევიდეთ. ვინც შევა, მე ნამდვილად არ ვაპირებ, ვინც შევა, შევიდეს სუფთახელებით, მერე სუფთახელებით გამოვიდეს და ახსოვდეს ერთი რაღაცა, რომ ის ჩვენი მოქალაქეების და სახელმწიფოს დაქირავებული მსახური არის. არაფერით განსხვავდება ჩვეულებრივი მოქალაქისა, გარდა იმისა, რომ 24 საათი უნდა იმუშაოს 7 დღის განმავლობაში. მადლობა. დიდი მადლობა. ხედავთ, რომ მოყავთ ჩვენთან ერთად.